ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ძალიან სკანდალური იყო აი მერტი თვის განმავლობაში, როდესაც ჩვენ არ ვიყავით ეთერში, დარია დუგინას მიმართ განხორციელებული ტერორისტული აქტი, ალექსანდრე დუგინის შვილი აფეთქებული იქნა, მანქანაში დადებული იქნა ბომბი, რომელიც შედეგადაც ადგილზევე იქნა გარდაცვლილი ეს ადამიანი და ამით გახარებული იყო, კარგად მოგეხსენებათ, ეს ნაცსექტარო, აი მოკლესო ხალხმა ესეთი განცხადებები აკეთა, რა ვიცი, აი უბრალოდ შემზარავი იყო ეს ყველაფერი და აი დუგინი, რომელიც მიმართაც არის საქართველოსში, რა თქმა უნდა, აი ესეთი მზაფრი ნაცმოძრაობის მხრიდან მაქვს საუბარი, კრიტიკა, ბევრს ავიწყდება, რომ დუგინი, რა თქმა უნდა, თავის დროზე საქართველოს მიმართ აკეთებდა ცოტა არიყოს არასასიამოვნო განცხადებებს, მაგრამ შემდგომ ამ ადამიანმა მთლიანად რადიკალურად შეიცვალა თავისი სოფხედველობა ჩვენი ქვეყნის მიმართ და პირიქით ლობისტად იქცა ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ ეს ადამიანი საქართველოს მიმართ იჩენდა ძალიან კეთილ დადებით განწყობილებებს და ეს თავის განცხადებებშიც აისახა და დუგინის აი ამ დუგინისთან მიმართებაში ეს ტერორისტული აქტი ბევრს გონია რომ ამითი რაღაცა ვიღაცა დააშინეს და ამითი რაღაც საწადელს მიაღწიეს. პირიქით, ამითი მათ მიიღეს გამოწვევა სერიოზული. და მე ვფიქრობ, რომ ამით პირიქით კი არ დაასუსტეს რუსეთი, პირიქით გააძლიერეს. იმიტომ რომ როდესაც ესეთი რაღაცები ხდება, ერი იკვრება და ხდება უკვე ნიშანი იმისა, თუ ვინ რებზვის. ეხლა კი უკრაინის ოფიციოზმა თქვა, რომ ეს ჩვენი გაკეთებული არ იყო, მაგრამ ეხლა როდესაც გამოძიებამ დაადგინა ის, რომ ამ სპეცოპერაციაში სწორედ უკრაინელების დაზვერვის ოფიცრები იყვნენ ჩართული, უკრაინის სპეცსამსახურების წარმომადგენლები იყო ჩართული, ყველაფერი ნათელი ხდება უკვე. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ ტერორისტული აქტით ვერაფერს ვერ მოიგებს უკრაინის ხელისუფლება. ხოლო დუგინთან დაკავშირებით, თუ რას წარმოადგენს დუგინი, ეხლა მე მინდა შემოგთავაზოთ ცოტა ვრცელი მისი განცხადება, რომელშიც ის საქართველოზე საუბრობს და თავად მიხვდებით, აი რატო უნდა ლანძღოთ და ვთანხმდეთ ეს კაცი, რომელიც საქართველოსთან მიმართებაში არის კეთილ განწყობილი. და ეხლა თავის დროზე ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი რაღაცას ამბობდა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანებს არ აქვს უფლება, რომ შეიცვალონ პოზიციები. და ჩვენ ეხლა ვინც კი ჩვენსკენ არის, ის ნამდვილად არ უნდა ვაძაგოთ და პირიქით მოკავშირეები უნდა ვეძებოთ და არა მტრები რუსეთში და სხვა ქვეყნებში. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საქართველოს შესახებ. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ რა თქმა უნდა რუსეთ საქართველოს შორის განხეთქილებას თან ახლავს უდიდესი ტრაგიზმი. ნებისმიერ მოძმე ქვეყანასთან განხეთქილება ცუდია, მაგრამ საქართველოსთან ურთიერთობის შემთხვევაში ეს უბრალოდ კატასტროფაა, ვინაიდან საქართველო ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა. ეს არის მართლმადიდებლური სახელმწიფო, უნიკალური, საოცარი, ძალიან ტრადიციული, სავსებით არათანამედროვე, არადასავლური და არალიბერალური უძველესი კულტურა, რომელიც ყველა რუს ადამიანს ყოველთვის უყვარდა. ეს არის არაჩვეულებრივი ხალხი, გასაოცარი საზოგადოება, რომელმაც ადგილი შეუცვლელად შეინარჩუნა უძველესი ტრადიციები. ქართველებს ისტორიის მანძილზე არაფერი უძებნიათ, ამიტომ დარჩნენ იქ, სადაც გაჩნდნენ. ეს მართლაც გრანდიოზული მიღწევა და დიდი ფასეულობაა. ეს არის უძველესი, დიდებული, მართლმადიდებელი ერი, რომელიც თავისი ტრადიციების თანახმად ცხოვრობს. როგორ მოხდა ისე, რომ ეს ქვეყანა ჩვენს მთრად და მოწინააღმდეგედ იქცა? ეს, რა თქმა უნდა, უდიდესი გულისხმობს ტრაგედიას. და როგორ აღმოჩნდა ასეთი ქვეყნის სათავეში ისეთი საშინელი პერსონაჟი, როგორიც იყო მაგალითად მიხეილ სააკაშვილი? ეს ნამდვილად შავბნელი მისტიკაა. საინტერესო ფაქტია, რომ საეკლესიო დონეზე ყველა ეტაპზე, 90-იან და 2000-იან წლებში ყველაზე კრიტიკულ ვითარებებშიც, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე და რუსეთის პატრიარქი, როგორც ამჟამინდელი, ასევე მისი წინამორბედი ალექსი მეორე, ყველაფრის და მიუხედავად ყოველთვის ინარჩუნებდნენ ძალიან კარგ ურთიერთობას. ორი ქვეყნის მართლმადიდებლური ეკლესიების მწევრთავრების სიბრძნე აჩვენებდა, რომ ჩვენი პოლიტიკური წინააღმდეგობები ნამდვილი ანომალიაა. ეს არის რაღაც კატასტროფული, არაბუნებრივი, რომელიც ნამდვილად მიმართულია იქითკენ, რომ გაანადგუროს ორ ერთმანეთისთვის ძალიან ახლობელ მართლმადიდებელ ხალხ შორის არსებული საუკუნოვანი მეგობრობა და ძმობა, რომლებიც სინამდვილეში ერთმანეთისთვის საჭირონი არიან.
ეს უძველესი ქართული კულტურა, ქართული მართლმადიდებლობა. Ჩვენ ერთმანეთს არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ სულიერად ჭირდებით. Ჩვენი ყველა რუსი პოეტი, რომელიც ვერცხლის საუკუნეში მოღვაწეობდა, თავის მოვალეობათვლი და ქართულიდან ეთარგმნა. საქართველოში საბჭოთა კავშირის დროს ნამდვილი ოაზისი იყო შექმნილი თავისუფალი რუსული აზრისათვის, სადაც შეიძლებოდა დაგებეჭდა ის წიგნები ან გეწარმოებინა კვლევები, რაც წარმოუდგენელი იყო ტოტალიტარული მატერიალისტური სისტემის პირობებში. Საქართველო ჩვენი სიწმინდეა. Საქართველოს სულიერი საკრალური მნიშვნელობა ჩვენთვის კოლოსალურად დიდია. იმ ხსენებული ტრაგიკული სიტუაციების შემდეგ, რომლებმაც ჩვენ გავპრეს, როდესაც მოგვიწია საქართველოს დანაწევრება, ეს არ არის არავითარი გამარჯვება. ეს არ იყო პასუხი გამოწვევაზე, მაგრამ აბა რანაირი გამარჯვებაა. გამარჯვება მაშინ იქნებოდა, რუსეთი და საქართველო რომ ძმულ ურთიერთგაგებამდე მისულიყვნენ. მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი უკვე წარსულია. წარსულში იყო გეორგიევსკის ტრაქტატიც და რუსეთის იმპერიის ძალიან უხეში, მოუქნელი ქცევაც. Რუსეთის იმპერიამ შემოიერთა საქართველო, თუმცა სინამდვილეში ჩვენ არ შევასრულეთ ჩვენი ვალდებულებები. არ შევინარჩუნეთ სულიერი კულტურული ავტონომიის ის ხარისხი, რაც უნდა გავგეკეთებინა. საერთოდ უნდა ვაღიაროთ, რომ ჩვენს იმპერიას ხანდახან გამოსდიოდა მეგობრობა, ხანდახან არა. შესაძლოა ჩვენ არ ვიყავით ისეთი სასტიკები, როგორც დასავლური იმპერიები, რომლებიც ცეცხლითა და მახვილით იმორჩილებდნენ ხალხებს და შემდეგ როგორც მონებს ისე უწევდნენ ექსპლუატაციას. ასეთ ექსცესებს ჩვენთან ადგილი არ ჰქონია, თუმცა მაინც ტაქტის გემოვნებისა და სხვისადმი პატივისცემის გრძნობა ზოგჯერ ქვალატობდა ხოლმე ისტორიის მანძილზე. ამიტომ ჩვენ საქართველოსადმი დაგვიჩნდა პრაგმატული დამოკიდებულება იმის ნაცვლად, რომ ამ უნიკალურ კულტურას მოპყრობოდით როგორც სიწმინდეს. Როგორც კავკასიის სიწმინდეს და ჩვენი ამოცანა ყოფილიყო მისი შენარჩუნება, დახმარება, დაცვა. ქართველებისთვის იმის საშუალების მიცემა, რომ აეშენებინათ საკუთარი ქვეყანა, ყოლოდა თავისი ეკლესია და ასე შემდეგ, რა დაგვაკლდებოდა ჩვენ ამით. მაგრამ ჩვენ ხან არც თუ ისე ცუდად ვიქცეოდით, ხან უარესად. ისევე როგორც ხშირად ქართველები პასუხობდნენ უმადურობით ჩვენს ამა თუ იმ საქციელს. ჩვენ ვიჩენდით სისასტიკეს, ჩვენს ქმედებებს აკლდა სიღრმე, ჩვენი ურთიერთობები სხვადასხვანაირი იყო. Მოდით შევხედოთ დღევანდელ ვითარებას და სამომავლო პერსპექტივებს. ახლა რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, ხდება სიტუაციის გაუმჯობესება. სინამდვილეში პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სტრატეგიული ვითარების მიუხედავად, ეს ორი ხალხი ერთმანეთისკენ ისწრაფვის. რუსეთში ბევრი ქართველია. უმეტეს შემთხვევაში ისინი ლოიალური, შესანიშნავი მოქალაქეები არიან. საქართველოში ბოლო დროს სულ უფრო მეტი რუსი ტურისტი მიემგზავრება და ქართველები მათ კეთილგანწყობით იღებენ. თითქოს იმის მერე, რაც ჩვენ ქენით აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში, ჩვენ ტურისტებს უბრალოდ უნდა აკურთხებდნენ სახეში, მაგრამ არა. ქართველები რა თქმა უნდა განიცდიან საქართველოს ტერიტორიულ დაშლას. თუმცა სინამდვილეში ალბათ აცნობიერებენ, რომ თვითონ რუსი ხალხის ბრალი ამაში ნაკლებია და საქართველოს პოლიტიკური ხელმძღვანელობის როლი იყო განსაზღვრული. აქედან გამომდინარე ხდება ურთიერთობების ნორმალიზაცია. ამაში თავის დიდ როლს ასრულებს როგორც ეკლესია, ასევე პოლიტიკური კუთხითაც ნელ-ნელა ვიწყებთ ხიდების გადება თბილისსა და მოსკოვს შორის. ახლა ჩემი აზრით დადგა მომენტი, როდესაც აუცილებელია საქართველოს შევთავაზოთ ურთიერთობების პოზიტიური ვარიანტი. პოზიტიური, ვინაიდან ნეგატიური ჩვენ უკვე ვცადეთ, როგორც საქართველოსა და ჩვენთან მიმართულებაში, ასევე ჩვენ აღმოჩნდით უფრო ხისტები, უფრო მტკიცეები, უფრო შეუპოვრები. შესაძლოა მაშინ იმ სიტუაციაში ასე იყო საჭირო და მე მაშინ ამას ხარს უჭერდი. ახლა მივდივარ იმ დასკვნამდე, რომ მით უფრო უნდა არსებობდეს რაღაც უფრო პერსპექტიული პროექტი რუსულ-ქართული ურთიერთობებისა. ახლა ჩვენ ვდგავართ როგორც საქართველოს ისტორიის, ასევე საქართველო-რუსეთის ურთიერთობების ახალი ეტაპის წინაშე. მე მიმაჩნია, რომ ჩვენ სერიოზულად უნდა დავფიქრდეთ ამ მიმართულებით.
серьезно думать в этом направлении. Грузия стоит... Сакартвело дгас чвилебების ულზე, სადაც ტრადიციონალიზმი და ქართული პატრიოტიზმი სულ უფრო მეტად ძლიერი ფაქტორი ხდება. ჩვენ ამას მხარი უნდა დაუჭიროთ, ეს ახლა ჩვენსავე ინტერესებში. Мы думаем, что религия от Экклесии донезе да историю донезе ჩვენს ერებს შორის троба да დაპირისპირება უმთავრესად მაინც არ ყოფილა. Თუკი იყო ასეთი პერიოდები, ახლა დროა რომ ეს ყველაფერი გავიაზროთ. Вимушаот, шецдомების გამოსწორებაზე და რაც მთავარია წინ გავიხედოთ. Ქართველები ჩვენი მართლმადიდებლური სამყაროს, ჩვენი მართლმადიდებლური ცივილიზაციის ნაწილი არიან, რომელიც სულ უფრო მეტად შედიან გააფთრებულ წინააღმდეგობაში მსოფლიო აპოსტასიასთან და ანტიქრისტეს სამყაროსთან. Ქართველები ჩვენიანები არიან სულიერადაც და კულტურულადაც. Ისევე როგორც ხოთაშორის ჩვენიანები არიან ოსებიც და აფხაზებიც. Ак შეუძლებელია რაიმე უპირატესობის მინიჭება. Ისინი ყველანი ჩვენიანები არიან. Ჩვენ რამენაირად ხელი უნდა შევუწყოთ საქართველოს აღორძინებას და ადგენას ახალი პირობებით, ახალ ფორმატში, ახალ კონტექსტში და რა თქმა უნდა ახალი ძალებით. შესაბამისად, ვფიქრობ, საწყის ეტაპზე საჭიროა შეიცვალოს სავიზო პოლიტიკა, ხოლო შემდეგ უკვე ვიმუშაოთ ქართველებთან სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. Политикаში ყველაფერი ცვალებადია, არსებობს მხოლოდ სიღრმისეული ურთიერთობები ერებს შორის, კულტურათა შორის ხრმა იდეოლოგიური, სულიერი კავშირი და ნათესაობა. ამ მხრივ ქართველები ჩვენი ძმები არიან. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ჩვენთან ძალიან ახლოსაა. საქართველო ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყანაა. ეს საკრალური ფაქტორები დღევანდელ სამყაროში რაღაცნაირად თვითონ იჩენენ ხოლმე თავს. Შეუძლებელია მათი იგნორირება, ვინაიდან პოლიტიკის რელიგიური და სულიერი განზომილებები ისაა, რაც ფაშისტებია მთელ მსოფლიოში, ყველა რეგიონში. შესაბამისად, მიმაჩნია, რომ ჩვენ ვდგავართ რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების ახალი ეპოქის წინაშე. Თვითონ საქართველოში მწიფდება საკმარისად სერიოზული ცვლილებები. Ჩვენ ხედავთ სწორედ პროქართული და არა პრორუსული ან პროამერიკული, არამედ სწორედ რომ პროქართული ძალების ზრდას, რომლებიც უნდა იყვნენ ჩვენი მთავარი პარტნიორები და მოკავშირეები. ჩვენ არ გვჭირდება პრორუსული საქართველო, ჩვენ არ გვჭირდება მონები ან ვასალები, ჩვენ გვჭირდება მეგობრები, ნამდვილი, ჭეშმარიტი მეგობრები. Амитом ჩვენ გვჭირდება პროქართული საქართველო. გასაგებია რომ არა პროამერიკული, მაგრამ სულაც არ არის აუცილებელი პრორუსული. Прокартული საქართველო, რომელიც იქნება თავისი იდეალების ერთგული და ექნება მზაობა აღადგინოს ქართული ტრადიციისა და კულტურის ღრმა შინაარსი. ქართველები ჩვენი ძმები არიან და ჩვენ უნდა ვიყოთ მათთვის კარგი ძმები. Არა უფროსი ან უმცროსი, არამედ უბრალოდ ძმები. Მე მესმის, რომ ეს საკმაოდ რთულია და მოითხოვს სერიოზულ ცვლილებებს ჩვენს განწყობაში, თუმცა თავად ისტორია გვიბიძგებს ამ მიმართულებით. Тех, ага, рага უნდა თქვას კაცმა მეტი ვერ აი სიყვარული აგიხსნა გითხრა რომ არც პრო ამერიკული არც პრო რუსული აღჭირდებაო ჩვენ ხელისუფლებაო საქართველოს პრო ქართული უნდა იყოსო და ამ კაცს ესხმიან თავს ეხა მე არ ვიცი ხა რატო არის ესეთი აგრესია მაგრამ გასაგებია რატომაც არის ამათ აღიზიანებთ ყველაფერი თუ საქართველო რუსეთთან დაახლოვდება ეს რა თქმა უნდა კრახი არის იმ ამერიკული აგენტურისათვის იმიტომ რომ მათ ხო მიზანი აქ იმიტომ ის აქვს რომ პირიქით მოახდინონ რომ ჩვენ როგორმე არ დაუახლოვდეთ რუსეთს მათი მიზანი აქ არის ის რომ გააღვივონ ის გარკვეული მიმართულებები რომელიც ჩვენ უფრო დაგვაშორებს აფხაზეთს სამაჩაბლოს და პირიქით მათთვის ეს არის გამარჯვება და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა გამოვიტანოთ დასკვნები ეს ხალხი კიდევ ერთხელ მეორე